არჩევნები ახლოვდება და ჩემი აზრით იმისთვის რომ სწორი არჩევანი გააკეთოს ყველამ უნდა ვიცოდეთ დემოკრატიის უარყოფითი თვისებებიც. საქმე იმაშია რომ დემოკრატიის პირობებში წინა საარჩევნო პროცესი გადადის ხოლმე დემაგოგიაში. რას გულისხმობ ამის ასახსნელად მინდა მოვიყვანო ასეთი მაგალითი. წარმოვიდგინოთ ორი კანდიდატი. ერთი ტკბილეულის გამყიდველია, ხოლო მეორე არის ექიმი. ექიმი ეტყვის ამომრჩევლებს, რომ არ შეიძლება მათ ჭამონ რაც მოუნდებათ და საერთოდ ფიზიკურადაც უნდა დაითვირთონ ისინი, რათა უფრო ჯანმრთელები იყვნენ. და თუ კი მათ რაღაცა პრობლემა შეექნებათ, ისინი უნდა მივიდნენ ექიმთან, რომელიც მათ ტკივილებს მიაყენებს, რომელსაც ამ ხალხმა უნდა გაუძლოს. და ეს ყველაფერი საჭიროა იმისთვის, რომ ეს ადამიანები გამოჯანმრთელდნენ. ხოლო ტკბილეულის გამყიდველი ეტყვის ამომრჩევლებს: შეხედეთ ხალხო, რას გეუბნებათ ეს ბოროტი ადამიანი. ის გეუბნებათ თქვენ, რომ არ ჭამოთ ის, რაც თქვენ გსურთ. ის გეუბნებათ, რომ ფიზიკურად უნდა დაიტვირთოთ. ის თქვენ რაღაც ტკივილებს გაყენებთ და ამ ყველაფერს გეუბნებათ იმისთვის, რომ თითქოს თქვენ დაგეხმართ. მე კი სულ სხვა რამეს გპირდებით. რაც გინათ ის ჭამეთ. ტკბილეული თქვენი არჩევანია, თქვენ თვითონ გადაწყვიტეთ რას შეჭამთ. თქვენ თვითონ გადაწყვიტეთ როგორ მიხედავთ თქვენ თავს. მე თქვენ სრულ თავისუფლებას გაძლევთ. როგორ ფიქრობთ? ვინ გამოიმარჯვებს წინა საარჩევნო პროცესში? და ვის აირჩევს ამომრჩეველი ამ ორი კანდიდატიდან? ექიმს თუ ტკბილეულის გამყიდველს? სინამდვილეში გასაგებია, რომ დემოკრატიის პირობებში იმარჯვებენ ის ადამიანები, ვინც მეტაფორულად ტკბილეულის გამყიდველში იგულისხმება. ანუ ადამიანები, რომლებიც ამომრჩევლის ხარჯზე მდიდრდებიან და უბრალო დაპირებებს აძლევენ ხალხს, რომლებსაც არასდროს არ შეასრულებენ. ხოლო ამომრჩევლები უნდა ცდილობდნენ, რომ აირჩიონ ის ადამიანები, რომლებიც მეტაფორულად იგულისხმება ექიმში. ანუ პოლიტიკოსები, რომლებიც მართლაც ცდილობენ დაეხმარონ ამომრჩევლს.